ახალედ რობის ისტორიის კიდევ ერთი ათვლის წერტილია 1805 წელი. ნაპოლეონის დამარცხება ტრაფალგართან. ნაპოლეონი, ფრანგული საყრისის ეს თვითყოფადი წარმადგენელი, ტრაფალგართან დამარცხების შემდეგ სწორედაც რომ ფრანგული ხასიათიდან გამომდინარე იმპულს აღნიშნავს, რომელიც ისევ და ისევ შიგნითაა მემართული. ტრაფალგართან ფრანგების დამარცხება ევროპის კონტინენტის შიგნის სვლას ქიმელტაშუა ზღვის შემოფარგლას ნიშნავს, ხოლო адმერალ ნელსონის გამარჯობა ევროპის კონტინენტის გარეთ და ატლანტიკის ოკეანეში გასვლას წარმოადგენს. ამგვარად, ფრანგები ევროპის კონტინენტზე არიან შევიწროებულები, ხოლო ინგლისელები საზინაო ამდე გოთ, მთელ დანარჩენ სოფლიოში გადიან და უდიდეს იმპერიათ ყალიბდებდნენ. მოხედავთ ამისა, ფრანგებსა და ინგლისელებს შორის დიდი შეხლა შემოხლები ამერიკის კონტინენტზეც გაგრძელდა, რომელიც ისევ და ისევ ინგლისელების სასარგებლოდ დამთავრდა. როგორადაც პარადოქსალურად არუნდა ჟღერდეს, ამერიკის კონტინენტზე ფრანგულ ელემენტში არსებული რომაული ელემენტი მთელი მსოფლიოსთვის დასუნდა შენარჩუნებულ იქნა სწორედ ინგლისელების მიერ. ამგვარად ინგლისი პირვნების ემანსიპაციამ გამოიწვია ინგლისელი კაცისო ტოლვა მისწرافება ნისლიანი ალბიონიდან გარე სამყაროში დანარჩენ სოფლიოში გასულიყო ხოლო საფრანგეთში საკუთარი თავის ძგინებისთვის შეძლებისდაგვარად ხდებოდა ადამიანის შინაგანი არსის მიტაცება 1618-1648 წლებში 30 წლიანი ომის შემდეგ პირონების ემანსიპაცია ფრანგები სახელმწიფოებრივი იდეის გამაგრებამდემიყвала რასაც ჯერ ბצკინვალე წარმატებები ფრანგული ნაციონალურული სახელმწიფოს ლუი მე14-დან გაიგივება და შემდეგ რევოლუცია მოხდა საფრანგეთის რევოლუცია მკაცობრიობის ევოლუციაში ყველაზე სამართლიანი იმპულსის შემოიტანა ძმობის საწყისი თავისუფლების საწყისი და თანასწორობის საწყისი ძმობის გაგება, მხოლოდ машина შესაძლებელი, როდესაც მას ადამიანთა თანაცხოვრებისას ფიზიკური ცხოვრების პირობებში განიხილავ. თავისუფლება მხოლოდ სამშვილელების ურთიერთობებით ხორცელდება, ხოლო თანაცორობას ადამიანების საკუთარი სულების ურთიერთობებით მიაღწევენ. მასშასადამე, ძმობა სხეულებისთვის, თავისუფლება სამშვილელებისთვის, თანაცორობა სულებისთვის. ფრანგულ რევოლუციაში ეს უნიკალური იმპულსი ლუციფერულ არიმანულმა საწხისმა საკმაოდ დაამახინჯა განსაკუთრებით ძლიერი იყო ლუციფერული ზიგავлена არის გამოს ფიზიკურის ხეულის გარიშე დარჩენილმა ფრანგულმა რევოლუციამ ძალზედ ქაოტური სახე მიიღო შფოთვარე იმპულსული და ქაოტური ფრანგული რევოლუცია ადამიანთა ნორმალური განვითარების რიტმს ეწინააღმდეგებოდა 1918 წლის ოქტომბერ-ნოემბერში დორნახში წაკითხული ლექციებში رودოლფシュტაინერი საფრანგეთის რევოლუციაზე და ნაპოლეონის შესახებ ძალზედ საინტერესო მოსაზრებას გვთავაზდის. رودოლფシュტაინერი ამბობს: ნაპოლეონს ისეთი ფიზიკური схეოლი ჰქონდა, რომ ის მთლიანად ადამიანური პიროვნების რითმზე იყო აგებული. კონკრეტულად ნაპოლეონის ხელისუფლებაში მოსვლა 7 წელი, 14 წელი გამწყენება და 7 წელი ლარდნა. ყველაფერი მკაცრ რითმში მიმდინარეობდა. 7 ძამატებული 2 ჯერ 7 და კიდევ 1 7. როდოლშტაინერი აგზელებს. მე დიდი ხნის განმავლობაში ვეძედი ნაპოლეონის სამშვნელს, მაგრამ მისი მოზებნა ვერ შევძელი. ბოლოს მივედი დასკვნამდე, რომ ნაპოლეონს სამშვნველი არ გქონდა. соответ es иго Наполеона схороების გამოცანა, რომელიც 7 წლეულების რიტმში მიედინებოდა. საფრანგეთის რევოლუცია იყო მთლიანად სამშნველი, схეულის гараჟე, ხოლო Наполеონის схეულია სამშნველის гараჟე, მაგრამ имавдроулат схეули титукосда дройс quella цена амдегобебит шекрули. ნაპოლეონისა და საფრანგეთის რევოლუციის ამ უცნაურ შეთავსებაში ახალი დროის ერთ-ერთი უდიდესი გამოცანა იმალება. საქმე იმაშია, რომ გარკვეული სამშვინველი განსхეულებისთვის ეზებს შესაძლებლობას და ის კაცობრიობას უсხეულოთ ევლინება და 18-ე საუკუნის რევოლუციონერებს შორის ბობოხრობს და შფოთავს. მაგრამ ამ სამშვინელმა შესაბამისის ხეवली მაინც ვერ იპოვა. მანამ სანამ მას ნაპოლეონის ხეული არ მიულახოვდა რევოლუციამ სამშუნელმა ხეული ნაპოლეონი მოძებნა 1819 წელს აუკუნეში ფრანგული საწღისი შფოთვarevნებით ვითარდებოდა შეიძლება ითქვას რომ 1819 წელს აუკუნის საფრანგეთის განმithარების ისტორია დაუსაბუთებლობის ხასიათს ატარებს نيسليان ألبيونزكي إنجلي سوريس საწესის საკმაოდ ზომიერად ვითარდებოდა ლიბერალიზმის იდეალი წqნარად და თანმიმდევრულად იზენდა ძალას რაც ეხება იტალიას იქ ახალი დროების ისტორიაშიც არ შეწყვეტილა რომაული ცეზარო პაპობის იმპულსის გავლენა თელ იტალიას პაპობამ ის დაანახა რომ აპენინების ნახევარ კონძულის ბინადართა სამშვნელებში კათოლიციზმის უნივერსალური იმპულსი საკმაოდ მყარად ხონდა ფესვი გაგმური და ასეთი ვითარება 가რიბალდომდე გაგრძელდა. რომაულმა ცეზარო პაპობამ განაცხადა, რომ ის რაც ახალი წელთაღრიცხვის დასაწყში ქრისტესთანაა დაკავშირებული, იყო ერთადერთი გამოცხადება და ეს გამოცხადება გადაედა კათოლიკურ ეკლესიას. صورت ამ ეკლესიამ გარიგან ფიზიკურ ცხოვრებაში უნა ატაროს ეს გამოცხადება ანუ რომაულმა კათოლიციზმმა ქრისტეს გამოცხადება ამ ქვეყნიური წუთის სופლის ასპექტისა გახადა და ის ეკლესიას დაומორჩილა მოგვიანებით რომმა ქრისტეს დედამიწაზე განკაცება ტრადიციად ან წერილობით გადმოცემად გამოაცხადა რომელიც მხოლოდ ეკლესიურ მართვაში არსებობს. ამგვარად, რომაული ცეზარო პაპობის ხმზვანელობით ევროპაში და ლათინურ სამყაროში ეგრეთ წოდებული ეკლესიის ხალხები ჩამოყალიბდნენ. იმ არიალში, სადაც ეკლესიის ხალხები წაროიშვნენ, ქრისტეს იმპულსმა თავის უცხვეტობის მოქმედა დახარგა. აღმოჩნდა დროში ჩაკეტილი, იძულებული შეექნა ტრადიციებში და წერილობით გადმოცემებში შესულიყო ქრისტიანობა პოლიტიკურ და სახელმწიფოებრივ ორგანიზებულ რომის papobas papur eklesias შეერწა ხოლო მოგვიანებით ამ papur katolikor eklesiashi სხვა ეკლესიებს შეერთნენ მადგარეს სამყაროსთან მიმართებაში შინაგანი არსი საერთო ჰქონდათ ახლა დაუბრუნდები ინგლისურენოვანი ხალხის არიალს სადაც ტამპლიერთა ორდენის მიერ ევროპაში შეტანილი აغმოსაულური სიბზნე არიმანულ ძალთა ზემოქმედებით დამახინჯებული და ტრამვირებული სპირიტუალურ შნარს მოკლებული ეგზოტერული მასონობის შოტლანდიური და იორკული სხვადასხვა ლოჟებისა და ორდენების დაсаყrdfენი გახდა ინგლისურენოვან სამყაროში ძალზე დიდი ა ლოჟებისა და ორდენების გავლენა ამ ფენომენის სიმპტომატოლოგიის ასახსნელად აუცილებელია განვიხილოთ ძველი ევროპელი ხალხის კeltების ყოფიერების გარკული ოკულტური მხარე. კeltისტვის ადამიანური ბუნების ყვერები, დანარჩენ კოსმოსურ بُნებასთან არ იყო მნიშვნელოვანი. კeltებს ამ ასპექტით სუსტი განცები ჰქონდათ. საწინააღმდეგო ძლიერი განცები კeltებს სოციალური თემის ფარგლებში ერთობლივიx ხრობების მიმართ გააჩნდათ. ძველი კeltების ეს ერთობლივი ხოვება იმაზე იყო ორიენტირებული, რასაც არისტოკრატიული, ბელად ქრომულ ბრძანებლური ელემენტი ხქია. კeltებში ორგანიზებული არისტოკრატიული ელემენტი პრინციპული საყრისი გახდათ. იქ არისტოკრატიულ მონარქიული ელემენტი დომინირებდა. მეფე იყო ბელადი, დამას, თავის გარშემო ბელად დამხმარეები ყავდა შემოკრეფილი. უკანასკნელი ბელადი რომელიც საკუთარი ინიციატივით ამგვარ პირველ ყოფად იმპულსებს იყენებდა იყო მეფე არტური უელსში თავისი მრგვალი მაგიდის რაინდებით არტურზე და მრგვალი მაგიდის რაინდებზე მრავალი თქმულება არსებობს და ამ თქმულებებში მათი საგმერო საქმეებია გადმოცემული იმის შესახებ რომ ისინი დემონებსა და ურჩხულებს ამარცხებდნენ რაც თავის მხრივ Jewelry Drawer bis Sulieri samqaros gacntebze meanishnes. Arthuris sxorobis amsaxveli legendebim mogitkhroben imise shesakheb, tu rogor hqauda kelturi kultura ammartlas rom didi individualobis ameposhi. Asave chuen khedavt imasats, tu rogor dominirebda qelaszeda qolaperze, Arthuris amepu dan tsamosuli brzanebluri da maorganizebeli mephuri elementis saqisi. ბარიტანულ დასავლეთ ევროპაში და მოგვიანებით ამერიკაში ძველი გონება განჯობის ნარჩენის შენარჩუნდა როგორადაც ის არისტოკრატიულ თავადურ ელემენტში არსებობდა ეს არისტოკრატიული თავადური ელემენტი საზოგადოებრივ საწესო ორგანიზებას და სულიერს საზოგადოებრივში შეიცოვდა საზოგადოებრივში სულიერის შეсутვის წარმოქმენას მეphe არტორის შესახებ გადმოცემებში ვხედავთ, რომლებშიც მრგვალი მაგიდის რაინდები, ურჩხულებსა და დემონებს ამარცხებენ. ამგვარად, ინგლისურ Enown სამყაროში კeltურ არისტოკრატიული ელემენტი საზოგადოებრივ საწესო და ორგანიზებას და სულიერს საზოგადოებრივში შეესრულავდა. ორგანიზაციას კი, მხოლოდ машина აქვს მნიშვნელობა, როცა ის სულიერის საშუალებებითაა ნაწარმოები. თანაც ისე რომ არ უნდა იქნეს შემჩნეული. წინააღმდეგ შემთხვევაში დეკრეტირებაა საჭირო, როგორც ეს ცენტრალურ ევროპაში ეკლესიის ხალხების შემთხვევაში ხდება. ინგლისური ენovan ხალხების არეალში ლოჟების დომინირებით ყოველგან კeltური არისტოკრატიული ელემენტი მოქმედებდა. ამიტომაც ინგლისურით მოლაპარაკე ხალხს შეიძლება ლოჟების ხალხები უწოდოთ. ლოჟების ხალხებისთვის საზოგადოებრივი საწესო ორდენული პრინციპთა მოწყობილი და ეს ორდენული სტრუქტურა არის იმის გაგზელება რაც მეფე ალტურიდან და მისი მრგვალი მაგიდის რაინდებიდან მოდის. ეს ლოჟური პრინციპი რომელსაც მასონობაში თავისი ჯამბაზური კреаტურა შექმნა შინაგანად იეზუიტობას ენათესავა იეზუიტური ორდენის შემქმნელი იგნატიუს ლოიოლა თავის მხრივ კელტური სისხლის მატარებელი იყო ჯერ კიდევ ახალი წელთაღრისხვის დასაწყისში ეკლესიის ხალხებისთვის ქრისტეს იმპულსის შევიწროება ჩაჭოჩება მოხდა ხოლო შემდეგ ქრისტეს იმპულსის დეკრეტირებას დაექვემდებარა ქრისტეს იმპულსი სახელმწიფო დადგენილებების ან ბزانებების საგანი გახადეს. ქრისტეს იმპულსი ასევე ტრადიციულ ან საწესდებო თქმულებას დაემსგავსა. ეკლესიის ხალხები ნეტარი ავგუსტინეს დაरत მსჯელობენ. და კითხواس, თუ როგორ უნდა მოიძებნოს ქრისტე ზუსტად ისევე პასუხობენ, როგორც ნეტარი ავგუსტინე. სახელდობრ, რადგან მე ამას ეკლესია მთავაზობს, ის მეუბნება, თუ ვინ არის ქრისტე. ეკლესიისგან მე შემიძლია გავიგო თუ ვინ არის ქრისტე რადგანაც ეკლესია თავის ტრადიციებში შეენახა ის რასაც დასაწყში ლაპარაკობდნენ ქრისტაზე ბრიტანულ დასავლეთში კი ლოჟათა სისტემაში ქრისტეს იმპულსი საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა გახდა რაღაცა ეჭო კelturi იმპულსიდან გამოსულმა ლოჟურმა სისტემამ თავის მხრივ დეზმიშვა არასაც ოახლის განათლებას უწოდებენ დეიზმი უზენაეს არსებას სამყაროს შემოქმედა და ბრძანებელს ეთაყვანება მაგრამ მის გამოცხადებას მის ადამიანურ სახეს ადამიანურ მსგავსებას ანტროპომორფიზმს უარყოფს დეიზმიში უზენაესი არსება ბუნებისა და საზოგადოების ცხოვრებაში მონაცვლობას არიგებს ამ სწავლებაში გონებამ მიბმულია ხეულსა და სამშენველზე დესმი რელიგიური ფსოქმედელობის გამოწურული ლიმონია სადაც ღმერთისგან მხოლოდ პატარა ზღაპარიღა დარჩა ლოჟების ხალხები ქრისტეს შესახებ შემდეგს ამბობენ მსოპლიუს ისტორიამ ერთხელ გარкол ქრისტეს არსებობაზე ისაუბრა გონიერია კი ასეთი ქრისტეს დაშვება როგორ ამართლებს საკუთარ თავს ქრისტეს ზემოქმედება განშდა გონებასთან მიმართებაში ai rogoria lojebis khalkebis ordenebis strukturis sakmis arsi is khristesgan ganja gonierebasdan memartebashi gamartlebas moitkhovs ano lojebis khalkebshi khriste ganja gonebastan unda gamartldes lojebis khalkebi twlian rom samqaros shemokmet saerto saqultao gmertan ertat კეთილგონივრულია ખ્રისტეს დაშვებაც ამხრივ საინტერესოა ინგლისური დეიზმის ფუძემდბლის ედუარდ ჰერბერტის ჩერბერის ლორდის პსოპელჰედელობა 1581-1648 წლები ედუარდ ჰერბერტის სხვა კითხواس განა კეთილგონივრულია ის რომ საყოვlთაო საერთო ღმერთთან ერთად რომელთანაც განათლებულ ფიქს მიყავართ ખ્રისტეს იქნას დაშვებული ლორდი ჩერბერი სპეკულაციისა ცნობილ ხრიქსი იყენებდა, რომელიც იმაში მდგომარეობდა, რომ თო ადამიანს არ სურდა პირადად მიახلوებოდა სულიერს, ანუ ქრისტეს, მაშინ იგი ნძლავნებურად დეიზმის აბსტრაქტული ღმერთისკენ დაიწყებდა ტოლვას. მოგზაურობის დიდი მოყვარული ლორდი ჩერბერი ცდილობდა გაეღო თურა აკავშირებდა ertman-თან სხვადასხვა რელიგიებს. Болос да болос იგი შემდეგ დასკვნამდე მივიდა. პირველი, ღმერთი არსებობს, რადგანაც სხვადასხვა ხალხები გასხვაებული რელიგიებით ინსტიქტურად მედიან იმასთან რომ დაუშვან ღმერთის არსებობა, ანუ ღმერთის არსებობა ბუნებრივია. მეორე, ღმერთი თაყვანისცემას ითხოვს და ეს არის რელიგიის საერთო מחასიათებელი. მესამე, ეს დაყوانیცემა სათროებაში და ღვთის მოსაუბრაში უნდა გამოიხატოს. მეოთხე, ლოცwebი მონანიებასა და გამოსყიდვას მოითხოვს. მეხუთე, სიკვდილის შემდეგ არსებობს დამაჯილდოვებელი და დამსჯელი სამართლიანობა. აქ ქრისტეს შესახებ ერთი სიტყვაც კი არ არის თქმული. ლორდ ჩერبيرის მსგავსად, ლოჟების ხალხების ზიავიდან გამოსული ფილოსოფოსებიც стиلوبდნენ გაერквиათ საკეთخي იმის შესახებ შეიძლება და თوارა ჩათვლილიყო იესო ქრისტესეთ თქმულების მიღება კეთილგონივრულად საბოლოოდ მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ თქმულება იესო ქრისტეს შესახებ სრულად თანხდება იმ ძირითად დებულებებს რომლებიც ყველა რელიგიისთვის საერთოა მათი ფსოფხედველობით турმე ქრისტე სੁਰდა განეზogadოებინა ისეერტო რაცquela რელიგიისთვის არის დამახასიათებელი გამოდის რომ არსებობდა ღვთიური არსება რომელიც ადამიანებსquela რელიგიებიდან ამოკრეფილი საუკეთესო ნაცლს ასავლდა ანუ ლოჟების ხალხებში ქრისტე მასალებლის დონეზე დაიყვანება ინგლისურ ენovan სამყაროში ლოჟების ხალხებში ქრისტე убралут გამორჩეული მასწალებელია და სხვა არაფერი. დარგიტмас მესია ან მასტერი, როგორც მოისურვებთ, საბოლოო ჯამში იგი წარმოჩინდება როგორც მასწავლებელი. შეიძლება ითქვას, რომ რომაული ცეზარო papova საკმეველი სურნელებით ადამიანებს ნახევრად აძინებდა და სიზმრებში ძირავდა. ხოლო ლოჟებიდან და ორდენებიდან გამოსული იმპულსი ადამიანების ცნობერ სამშულეს მთლიანად აძინებს. ორდენების მიზანი არ დაუშვას ის რომ ადამიანები ცნობერ სამშულელში გამოფხიზლდნენ. გამოფხიზლება მხოლოდ რჩეულების ხედריה, რათა ეს უკანასკნელი ლოჟებისა და ორდენების მიზნებს მოემსახურონ. მე-19 საუკუნის გარიჟრაზე ეს ორი მიმდინარეობა საერთო ინტერესებიდან გამომდინარე ერთმანეთს დაუახლოდნენ რომაულმა, ცეზარო პაპბამ და ინგლისურ एन1-მა ლოჯებმა მაღალი დონის შეთახმები საფუძვლზე გარკვეული სფეროები გადაინაწილეს მე-19 საუკუნის შუა წლებიდან კი უკვე ძლიერად იგრძნობოდა პიროვნების ემანსიპაციის იმპულსი რომელმაც ნაციონალურიდან ზოგად საკაცობრიოში დაიწყო გადასვლა, მაგრამ ეს მოვლენა დამოუკიდებლად როდივითარდებოდა. ძალზე დიდი იყო ლოჟებისა და ორდენების გავლენა, განსაკუთრებით ეს ინგლისურ Enown სამყაროში იგრძნობოდა. დასავლეთ ევროპაში ლიბერალიზმი, ლიბერალური განწყობები იშვა, რომelsats ასევე აზროვნების თავისუფლებასაც უწოდებდნენ. მაგრამ სულ მალე ლიბერალური იდეების მიმართ უიმედობა გაჩნდა, რადგანაც ამ იდეების გვianic წარმადგენლები წარმოჩდნენ როგორც პოლიტიკური აზროვნების ინვალიდები. საქმე ემაში იყო, რომ 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან დასავლეთის სახელმწიფოების პოლიტიკას უკვე ტოტალურად ლოჟები და ორდენები აკონტროლებდნენ. საიდანაც შმობიერი სამშუნველის მიძინების მძლავრი იმპულსი მოქმედებდა. ასეთ ვითარებაში მშუნიერი და სულიერი თავისქმედით უნარიანობას კარგავდნენ და მოქმედებდა მხოლოდ ის, რაც ગარიგან გრძნوبيარე ფიზიკურ სამყაროში იყო. ამის შედეგად კაცობრიობის ევოლუციაში ყველა შესაძლო ფორმით წარმოდგენილმა შეგნებულმა სოციალიზმმა შემოაფიცა სოციალიზმი ფსევდოსული სულიერების ზნიღაბს ამოფერებული განჯის შიშველი კულტურა და მკვდარი მეცნიერება გახლავთ, რომელსაც ჯერ ლასალი ეჭიდავებოდა, ხოლო შემდეგ ეს უკანასკნელი მარქსმა და ენგელსმა დაამუშავეს. ახლა მოკლედ შევეხები აღმოსავლეთისა და რუსული ქრისტიანობის სიმპტომატოლოგიას. მინაიდან ам საკეთხების შესახებ წინამდებარე მე15 ბლოკში საკმაოდ მცლათ ვისაუბრე მე16 საუკუნიდან მოყოლებული ევროპისთვის მის აღმოსავლეთ ნაწილში როგორც გამოცანა ვითარდება ის რაც შემდეგ რუსული tsar მონარქნი გახდება ჭეშმარიტადს რაღაც უცნობი და გაოგებარი სულის მეცნიერების თვალსაზრისით ეს არ მონარქნი მომავლის ჩანასახს ატარებს რომელიც მეხტე პოს ატლანტიდური კულტურის დასავლების დაახლოებით 1500 წლის შემდეგ გახდება აქტუალური. ეს მომავლის შანასახი დასაწყში რაღაც ძველისგან არა რუსული სამშენველის ხასიათიდან გამომდინარეობს. იმ სამი ელემენტიდან, რომლისგანაც რუსული საწყისი წარმოიქმნა, არცერთი არ მოდის რუსული სამშენველის ზიღიდან. ამ სამიდან ერთი ბიზანტიიდან მეორე слаვორ ნორმანული სისხლის შერევიდან და მესამე აზიიდან მოდის. კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო რომ ეს სამაგობა რუსული სამშვენელი შინაგანი არშედან არ შექმნა. მე ხედავთ ამისა მან კონფიგურაცია მისა იმას რაც აღმოსავლეთ ევროპაში ამოოცნობის სახით შეიქმნა. ანუ აღმოსავლეთ ევროპაში ბიზანტიურ რელიგიურ სტრუქტურებიდან ნორმანოსლაურის სისხლის შერეული ნაკადისგან და აზიურ-მონღოლ თათრული იმპულსისგან ერთიანი რუსული წარმონაქმნი აღმოცენდა. ეს რუსული წარმონაქმნი არანაერად არატარებს იმ საწquis, რომელიც რუსულ სამშუნველში ცხოვრობს. ამ სამე საწყისიდან კი ბიზანტიური ელემენტი мкветрат саперис пироа пиრონების эмасипацииастан мимартебаში ам аспектით საინტერესოა კონстантине პობედაનોსევის пиრონება 1827-1907 წლები რომელიც პირწავარნელი паславિસ્ტი ortodoxi вицро март маदितებული ხასიათით გამოერჩეოდა მას დიდი გავლენა ჰქონდა რუსეთის იმპერატორ ალექსანდრე III-სე 1880 წლიდან პობედანოセვი წმინდა სინოდის ობერ პროკურორი იყო და ყველაფერ იმას უპირისპირდებოდა, რასაც ახალი წნობიერი სამშუნველის კულტურა ატარებდა. რუსულ მართ მადიდებლობაში მყარად ფესგამგარი ბიზანტიური ელემენტი ყოველგვარ პირონულ ინდივიდუალურს კლავდა. შეიძლება ითქვას, რომ რუსეთში ყველაფერი საკუთრივ სულიერ რელიგიური იმპულსიდან პანს্লাვინიზმისგან მომდინარეობს რუსეთში славяноფილიზმი პოლიტიკურ სახელმწიფოებრივ ხასიათს ატარებს რის გამოც აgerukue 3 საუკუნის განმავლობაში თელი დანერჩენი მსოფლიო რუსეთის იმპერიის ტერიტორიაზე მოხтал საშინელებებს adevnebs twals ეკლესიისა და ლოჟების ხალხებისგან განსხვავებით აღმოსავლეთის ქრისტიანEBისტვის داروسابستვის بُنებივია ისრომ დაბადებიდან გარდასვალებამდე მათ სამშვილლებში იღუზებს ქრისტეს იმპულსი ისინი ყველაფერს იმას ეხსნებიან რასაც გამოცხადება ხქია გამოცხადებასთან დაკავშირებული ყოველი მოვლენა მათ სამშვილლებში ადვილად პოულობს ავანეს მინაიდარ საკუთარ თავს სულიერის სამყაროს მადლის მარადიულ მოვალეთ მიიჩნევენ აღმოსავლეთ ქრისტიანებствуს და რუსებствуს ქრისტე არის სული და მას თავის არშში არავითარ ის საერთო არ გააჩნია ფიზიკურ პლანტთან. არსებობს მხოლოდ მისი ადამიანური სახით დედამიწაზე ერჯერადი მოსვლის მისტერია. სულიზმეცნიერება აღმოსავლეთის ქრისტიანებსა და რუსებს ქრისტეს ხალხს უწოდებს. ამგვარად აღმოსავლეთ ევროპაში ქრისტეს ხალხებისთვის გვაქვს ქრისტეს სულიერი იმპულსი. შუა ევროპაში ეკლესიის ხალხებისთვის აქ საფრანგეთსა და ესპანეთს ვგულისხმობთ. გვაქვს ქრისტეს მეფური იმპულსი. ქრისტე წარმოდგენილია როგორც მეფე. ხოლო ინგლისურ ენოვან ხალხებში, ლოჟების ხალხებისთვის ქრისტეს იმპულსიდანdartja მხოლოდ მასშტაბليس გაგება. ინგლისურ ენოვან სამყაროში христе წარმოдгенілія, როგორც масслабелі. амгуарея симптоматологіюри тоалсазрисит європіс халхების еволюції 3 форма. кацобріобіс еволюція унда ганіхлебодес, ерті мхрів, როგორც істориулі фактების та меоре мхрів, როგორც халхури самшінвелебіс релігіури шеферілобіс уртіат кмедепе. кацобріобіс еволюціїс гампенілобісас S2 უმნიშვნელოვანესი მიმდინარეობები ერთმანეთში იღურებიან. აღმოსავლეთში, აღმოსავლეთ ქრისტიანებში და რუსებში ქრისტეს იმპულსი თავის გაგზელებას გრალში პოულობს. ცენტრალურ ევროპაში, ეკლესიის ხალხებში ქრისტეს იმპულსი თავის გაგზელებას იეზუიტობაში პოულობს. ხოლო ინგლისურ Enown ხალხებში, ლოჟების ხალხებში ქრისტიას იმპულსი თავის გაგზელებას პოლიტიკაში პოულობს